პირველ რიგში შეექმნება საზოგადოებას წარმოდგენა თუ როგორ პირობებში ცხოვრობენ ის ადამიანები, რომლებთა შრომაზე ბოლო 20 წელია დაახლოებით საქართველოს ეკონომიკის ძალიან დიდი ნაწილია დამოკიდებული, ანუ მიგრირებული ადამიანების და მათ შორის უფრო მეტად რა თქმა უნდა ქალბატონების წვლილზე და შრომაზე და ძალიან ხშირ შემთხვევაში კაბალურ პირობებში ხდება ხოლმე მაგათ მუშაობა. მეორე ალბათ იმ განცდებზე, რომელ განცდებსაც ისინი პრინციპში არ აქვს საშუალება რომ იმას გაუზიარონ, მაგრამ ალბათ ამ ფილმის საშუალებით ეს ხდება გასაგები სხვებისთვისაც. შეიძლება ვივარაუდოთ დაახლოებით რა ნებათაღელვა არის მათ შორის და რა ტკივილი აქვს, მაგრამ ალბათ ისეთი ძალით ვერა, რაც ამ ფილმში ჩანს. ჩემი აზრით ალბათ ცოტა მეტ პატივისცემას დაიმსახურებენ ის ადამიანები და ეს რაღაცა გავრცელებული სტერეოტიპები, რომ იქ რაღაცას აკეთებენ უღირს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ამაზეც გაიფანტოს ეჭვები. თუმცა არის მეორე, რომ იქნება ამან ხელი შეუწყოს იმას, რაზეც ძალიან ბევრი ადამიანი ამ ბოლო დროს უკვე საუბრობს და ბევრი ორგანიზაცია, რომ ეს მიგრაცია ცოტა გახდეს უფრო ორგანიზებული და ლეგალური და ადამიანები მიხვდნენ, რომ თუ მიგრაციას აპირებენ, იქნებ ჯობია ლეგალური გზით. დოკუმენტური ფილმების ფესტივალს შევაფასებ ძალიან დადებითად, იქიდან გამომდინარე, რომ აქ როგორც მივხვდი საუბარი ძირითადი თემა იქნება ქალთა მიგრაციაზე, ზოგადად ქალთა უფლებებზე და ეს ის თემებია, რომელსაც საზოგადოებაში ჯერ კიდევ არ არის მნიშვნელოვანი და ღრმა ინფორმაცია, ანუ არ აქვს ინფორმაცია იმ ქალებზე, თქვათ, ვინც ემიგრაციაში არიან წასულები, თქვათ, რა რის გადალახვა უწევთ მათ, როგორი უფლებები აქვთ მათ და როგორი იღება ეს უფლებები. ამიტომ ვფიქრობ, რომ ინფორმაციული თვალსაზრისით იქნება ძალიან საინტერესო და ასევე ვფიქრობ, რომ კარგ დისკუსიის თემას მისცემს დამსწრე საზოგადოებას. დოკუმენტური ფილმი განსაკუთრებული მოვლენაა ჩემი აზრით საერთოდ კინოხელოვნებაში, ვინაიდან მსგავსი ფილმები ასახავს საზოგადოების სხვადასხვა მხარეს. ის როგორც არა, ის ნამდვილად მატიანია ჩვენი ცხოვრების და ძალიან საინტერესოა ხოლმე მათი ნახვა. რა თქმა უნდა, იმ დროსაც, როდესაც ამ ფილმებს იღებენ და განსაკუთრებულ აზრს ეს ფილმები ეძენენ მოგვიანებით ხოლმე, როდესაც გადახედავ ამ ფილმებს. ვთვლი რომ ამ ჟანრის ფილმი ძალიან მნიშვნელოვანია, ფესტივალი, რომელიც ეწყობა უაღრესად მნიშვნელოვანია ჩვენი საზოგადოებისთვის. დღესაც კი ჩვენ არ ვიცით ყველა მხარე ჩვენი ცხოვრების და ეს ფილმები იძლევა საშუალებას, რომ დაგვანახოს ჩვენი საზოგადოება სხვადასხვა მხრიდან. თუნდაც იმ რეჟისორის თვალით, რომელმაც ეს ფილმი გადაიღო. ძალიან საინტერესოა. ვუსურვებ წარმატებას ამ ფესტივალს და ვუსურვებ ჩვენთან მოქალაქეებს დაესწრონ, ურჩევ, ვუსურვებ დაესწრონ ამ ღონისძიებას და ერთად გავიგოთ თუ რა ხდება ჩვენს გარშემო, როგორ ცხოვრობს ხალხი და რა პრობლემები თუ რა სიხარული არსებობს ჩვენ საზოგადოებაში. ზოგადად დაგეგმილი ეს დოკუმენტური ფილმების ჩვენება, ვფიქრობ, რომ მართლაც მნიშვნელოვანია, იმდენად რამდენადაც ჩვენ ვიცით, რომ საქართველოში უფლებების თვალსაზრისით გასული წლების მაგალითზე ღიად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ადამიანების უფლებები იყო დარღვეული. ასევე მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი თემაა გენდერული თანასწორობა. ამასთან დაკავშირებით ძალიან კარგია და ძალიან კარგ რამეს აკეთებს მედია კაფე, სადაც ხელშეწყობის მიზნით იმართება დოკუმენტური ფილმების ჩვენება. აქვე მინდა აღვნიშნო, რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, კოღუაშვილის დოკუმენტური ფილმი პრემიერა გაიმართება, ეს არის ქალები საქართველოსდან, რაც ვფიქრობ, რომ საზოგადოების ინტერესსაც წარმოადგენს, რა თქმა უნდა, თავისთავად წარმოადგენს ინტერესს და ვფიქრობ, რომ ჩვენი საზოგადოება, ჩვენ თელაველები ჩავართვებით ამ პროცესებში და ასე ვთქვათ, ჩვენ წვლილსაც შევიტანთ. ეს მხოლოდ დოკუმენტურ ფილმზე დასწრება და მხოლოდ ფილმის ნახვა არ არის. იქ გაიმართება დისკუსიები ამ თემებთან დაკავშირებით და დისკუსიების დროს წარმოიშობა ხოლმე ვთქვათ პრობლემის გადაჭრის გზები, რაც ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია და უმთავრესი არის ის, რომ ჩვენ საზოგადოებამ უნდა მოახერხოთ და ჩვენ შემთხვევაში ჩვენ თელაველებმა უნდა მოახერხოთ ის, რომ თემები, აი ესეთი საჭირობროტო თემები, საჭირობროტო საკითხებზე ჩვენ თვითონ წამოვწიოთ და ჩვენ თვითონ ვეძიოთ ის გადაჭრის გზები, იმიტომ რომ პრობლემად რო დარჩეს, ვფიქრობ, ამაში ცვლილება არაფერი არ არის. მთავარი ამ პრობლემის წარმომავლობა, ფოკუსირება სწორედ მოახდინოთ პრობლემებზე და სწორედაც ამ ფოკუსირებაში გვეხმარება აი ესეთი აქციები, როგორცაც მართავს მაგალითად კახეთის მედია კაფე მართავს და ამაში მე ვფიქრობ საზოგადოებაც იქნება აქტიური.